მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სან ფრანცისკო კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ შევეცდებით გავარკვიოთ, თუ რამდენად უწყობს სახელმწიფო ხელს ქვეყანაში მეცნიერების განვითარებას და ამ საკითხს აბასუმნის ობსერვატორიაში არსებული ვითარების ფონზე განვიხილავთ. ასევე ამ თვალსაზრისით სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებული ფაკულტეტის შესახებ ვისაუბრებთ, ასტრონომიის მიმართულებით და ამ დარგის განვითარების მნიშვნელობას შევეხებით. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი რეზო ზედგინიძე და ასევე აბასუნის ობსერვატორიის თანამშრომელი და ამავე უნივერსიტეტის პედაგოგი გივი ქიმერიძე. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. აბასუნის ობსერვატორია, სადაც წლების განმავლობაში მსოფლიოს არაერთი ქვეყნიდან ჩამოდიოდნენ მეცნიერები კვლევების საწარმოებლად, დღეს შეიძლება ითქვას, რომ დახურვის პირასაა. თუ რა მდგომარეობა ობსერვატორიაში, ჩვენს მომზადებულ რეპორტაჟში გიჩვენებთ. აყრილი იატაკი, ჩამტრეული მინები, კედლიდან ჩამოცვენილი ბათქაში, დარბაზში მოგრეჯილი სკამები და წლების წინ გამოკეტილი ოთახები. ძნელი წარმოსადგენია, რომ ეს შენობა აბასუმნის ობსერვატორიას ეკუთვნის და ყველაზე დიდი ტელესკოპი დგას. რა თქმა უნდა, დანესტიანებულია ახლა. ნესტი არის. დარბაზში, სადაც 125 სანტიმეტრიანი დიამეტრის მქონე ტელესკოპი დგას, შუქი აღარ ინთება. გუმბათი კი ბოლო 6 წელია აღარ გაუღიათ. ტელესკოპი მწყობრიდან 2011 წელს გამოვიდა და მას შემდეგ მისი პულტი, რომელსაც 3 სართული უკავია, აღარავის ჩაურთავს. ეხლა ეს ტელესკოპი რო ჩართული იყოს და მუშა მდგომარეობაში იყოს, მე არ დაბახო. კვირაში ერთხელ საქართველოს სახელი ცნობილი იქნება მთელ სოფლიოში, რომ საქართველოს დაფიქსირდა ახალი ობიექტი. ამის საშუალება გვაქვს, ჩვენი ატმოსფერო, ჩვენი კლიმატი ხელს უწყობს ამაში და სამწუხაროა, რომ ასეთი ყურადღება არ ექცევა თქვათ არც ხელისუფლებიდან, არც განათლების სამინისტროდან. მას შემდეგ, რაც დიდი ტელესკოპის დიოდი დაიწვა, აბასთუმაში შორეულ ობიექტებს ვეღარ იკვლევენ. დედამიწასთან მოახლოებულ ასტეროიდებსა და გარე ობიექტებს უმეტესად მხოლოდ ერთი 70 სანტიმეტრის დიამეტრის მქონე ტელესკოპით აკვირდებიან. ამიტომ აქ ორი ჯგუფი მონაცვლეობით მუშაობს. გადაიარაღება საჭიროებს ახლა ჩვენ გვჭირდება აი ციფრული კამერა გვინდა, თანამედროვე კამერა, რომელიც სადღაც 100,000 დოლარია და ასევე შეიძლება ფაქტობრივად რეაბილიტაცია. ესა 56 წელს დადგმული აპარატი არის ტელესკოპი. აქ 10 ტელესკოპიდან მხოლოდ 4 მუშაობს. მიუხედავად ამისა, ობსერვატორია, რომელშიც თვალში ყველგან ღრმა 90-იანები გვხვდება, ევროპის კოსმოსური სააგენტოს პროგრამაშია ჩართული. ეს არის ვარსკვლავის ფონზე გადაღებული პროექციაში გადაღებული და მათ ფონზე როგორ გადაადგილდება ეს? შოთა ინესარიძე ფრანგი კოლეგების მიერ ახლად აღმოჩენილი ასტეროიდის ტრაექტორიას სწავლობს. წლების წინ აქ მასთან ერთად მსგავს დაკვირვებებს 70 მეცნიერი აწარმოებდა. ახლა კი ობსერვატორიაში პრაქტიკულად მხოლოდ 8 მუშაობს. მიზეზად ინესარიძე არასამუშაო პირობებთან ერთად დაბალ ანაზღაურებასაც ასახელებს. პრაქტიკული ასტრონომიას რო თქვათ, ახლა ჩვენ პრაქტიკული დაკვირვებები ხო? აი ჩემი თაობაც რომ წავა, ფაქტურად კაცი აღარა გამგრძელებელი. აი კანტიკუნტად ერთ-ორი კაცი რჩება აქ. ამიგე ეთქობა რო უყურებ ახლა მე ამ სტატისტიკას ხო ჩვენი ხელის სახელმწიფო მოღვაწეებსა ხო ფაქტურად ეს ყველა მინისტრებს იმ ობსერვატორია გადაშენეს. კვლევარი დარწმუნებულია, რომ თუ სახელმწიფოს ნება იქნება, დიდი ტელესკოპის შესაკეთებლად 9 მილიონი ლარი მარტივად მოიძებნება და არცხვების განახლება იქნება პრობლემა. ამ მოლოდინით იგი როგორც შარშან, ასევე წელსაც ღამეების უმეტეს ნაწილს ისევ ტელესკოპთან გაატარებს. როგორც მოვისმინეთ, ობსერვატორიაში არსებული 4 ტელესკოპიდან მხოლოდ 4 მუშაობს. 10-დან უკაცრავად მხოლოდ 4 მუშაობს. გმადლობთ ბატონო რეზო. თუმცა მიუხედავად ამ არსებული მდგომარეობისა, ობსერვატორია ევროპის კოსმოსური სააგენტოს პროგრამაშია ბატონო გივი ჩართული. თქვენი თმიდა დავიწყო, როგორ ახერხებთ ამ პროგრამაში მუშაობას და საერთოდ როგორ ახერხებთ მუშაობას მკვლევარები ობსერვატორიაში ამ პირობებში? ჩვენი უპირატესობა არის ის, რომ ცხოვრობთ მთაზე. ფაქტიურად გამუდმებით იქავართ. ასე რომ თვითონ ციური მოვლენები არასოდეს დაპროგრამებით არ ხდება და შემთხვევითაც არის ის სტატისტიკა არის, რა ქვია, როდესაც ჩვენ დავაკვირდებით, არ არის გამორიცხული, რომ სწორედ იმ დროს მოხდეს ისეთი საინტერესო აფეთქება, რომელიც
შემდეგ სახელს გაუთქვამს მისი დაფიქსირება ობსერვატორიაზე. Ეხლა როგორც ვიცით, ჯგუფები მონაცვლეობით მუშაობთ იმ ძირითად ტელესკოპზე, რომელიც მუშა მდგომარეობაშია. იყო დრო, როცა ამ მენისკურ ტელესკოპზე მარტო ჩვენი ჯგუფი ღებულობდით, ჩვენ მუშაობდით და ფაქტიურად ყოველ ღამე ვაკვირდებოდით. ეხლაც ისეა, როდესაც ორ კვირაში ერთჯერ ჩვენი დრო არის დაკვირვების, ფაქტიურად ღამეებს იქვათენებთ. არის თუ არა თოს, თუ წვიმს, თუ რაც არის, მუდამ იქავართ, იმიტომ რომ ერთი საათიც და ნახევარი საათიც რომ იყოს დაკვირვების პირობები, ჩვენ მზათავართ რომ დავაკვირდეთ. კაცმა არ იცის, როდის მოხდება საინტერესო მოვლენა საერთოდ სამყაროში და მიუხედავად არსებული მდგომარეობისა, მაინც აგრძელებთ თქვენ რამდენადაც შეგიძლიათ დაკვირვებების ახორციელებთ აქ. ბატონო როზო, ნახეთ სიუჟეტი, საკმაოდ მძიმეა იმ ყველაფრის ყურება, რაც სიუჟეტში ჩანს. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა იზრუნოს აქ არსებულ ვითარებაზე? ვისი პასუხისმგებლობაა ეს საკითხი? ეს ყველაფერი ისეთ თანხებთან არის დაკავშირებული, რომ აქ სახელმწიფოს ჩარევის გარეშე ფოს ვერ გავალთ. ეხლა ძნელი სათქმელია კონკრეტულად რომელმა ორგანიზაციამ ვინ უნდა აიღოს თავზე პასუხისმგებლობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს განშის საგანია და ეს უნდა გადაწყდეს. თორე ასე გაგრძელება საბოლოოდ მე მიყვანს იქამდე, რომ ჩვენ აღარ გვექნება საერთოდ არც ობსერვატორია და საერთოდ არც ეს ტარგი აღარ გვექნება საქართველოში. მე მახსენდება ერთი ცნობილი გვარი, აღარ მახსოვს, არც ვიცი, პოლიტიკური მოღვაწე იყო, რომელმაც თქვა, რომ ერი, რომელიც თავის თავს პასუხს პატივს ცემს, უნდა ქონდეს აუცილებლად ობსერვატორია. და ჩვენ გვაქვს ეს მართლა მარგალიტი საქართველოში და საერთოდ კარგავთ ამას ყველაფერს. რატომ ვერ ხედავენ ამ ობიექტის მნიშვნელობას, ბატონო როზო, როგორ ფიქრობთ თქვენ? ამის თქმა ძნელია, რატომ ვერ ხედავენ. შეიძლება ხედავენ, მაგრამ არ არის სახსრები. შეიძლება სხვა უფრო მეტი პრობლემაა და იმის გადაწყვეტას ცდილობენ. მე არ მინდა ეხლა კონკრეტული რომელიმე ორგანიზაცია, რომელიმე სტრუქტურას, ასე ვთქვათ, დავაბრალო, რომ აი მისი ბრალია და რატომ ვერ ხედავს და უბრალოდ ეს კომპლექსური საკითხია, ამას უნდა სერიოზული განშჭა ჭირდება, ბოლოს და ბოლოს ვიღაცამ უნდა აიღოს ამაზე პასუხისმგებლობა და უნდა. თუმცაღა ეს საკითხი რო სახელმწიფოს ნების გარეშე აფრიკის გადაწყვეტა შეუძლებელია? შეუძლებელია. დიახ, ჩვენ არ მოგვეცა საშუალება, რომ ილიაუნის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორებთან უშუალოდ გვესაუბრ, ან გადაცემაში მოგვეწვია ისინი მანძილიდან გამომდინარე, თუმცა სკაიპის საშუალებით მოვახერხეთ ჩვენ ჩაგვეწერა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და ასევე აბასუნის ობსერვატორიის დირექტორი ქალბატონი მაია თოდუა და მოვისმინოთ, თუ რას აცხადებს ის ობსერვატორიაში არსებული მდგომარეობის გამოსწორებასთან დაკავშირებით და უშუალოდ ტელესკოპების შეკეთების შესახებ. ფუნქციონირებდა რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში და ბოლო 5-6 წელია დაახლოებით რაც არ მუშაობს, იმიტომ რომ საჭიროებს სერიოზულ რეაბილიტაციას. პირველ რიგში ეს ეხება ელექტრონიკას და სარკეს. ამისათვის საჭიროა საკმაოდ დიდი თანხები. დაახლოებით რა თანხაზია საუბარი, ქალბატონო მაია? თუ ჩვენ ავიღებთ მხოლოდ და მხოლოდ ელექტრონიკის ცვლილებას, ეს პროექტი, ამ პროექტის ღირებულება არის დაახლოებით 230,000 ევრო და მხოლოდ ელექტრონიკაზე ვალაპარაკი ამ შემთხვევაში. მაგრამ ზოგადად მთლიანად მთელი ტელესკოპი რომ გაკეთდეს და მწყობში ჩადგეს, დაახლოებით 2-3 მილიონი ლარი იქნება საჭირო ამისათვის. თუ მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ ეს თანხები იქნეს მოძიებული და თუ საერთოდ განიხილება საკითხი, რომ აბასუნის ობსერვატორიას ამ თვალსაზრისით უშუალოდ ტელესკოპებს გულისხმობთ ახლა მიეხედოს და მიექცეს ყურადღება. დიახ, ჩვენ წერილები გვაქვს მიწერილი უცხოელებისგან, მხარდაჭერა გვაქვს მოპოვებული ამ მიმართულებით. და ველოდები პასუხს. დაახლოებით რამდენი ხანია რაც ეს წერილები გვაქვს გაგზავნილი და რაც პასუხს ველოდებით? დაახლოებით ერთ წელიწადზე მეტი იქნება დაახლოებით.
დიახა 2007 წლიდან აიღო ფაქტობრივად მოდი ასე ვთქვათ მზრუნველობა უკვე ილიაუნმა აბასომნის ობსერვატორიაზე ახლა უკვე 2017 წელია საკმაოდ დრო ამას შემდეგ გასული. როგორც მკვლევარები გვიხსნიან ამ ხნის განმავლობაში თითქმის არ ყოფილა საუბარი ტელესკოპების შეკეთებაზე და ჩვენც ახლა მოვისმინეთ თქვენგან რომ ბოლო 1 წელია რაც ფაქტობრივად გააქტიურდა ეს საკითხი. რატომ აქამდე ვერ მოხერხდა ქალბატონო მაია? არა, აქამდეც იყო საუბარი ამ თემაზე, რამდენადაც მე ვიცი. სანამ მე ვიქნებოდი დირექტორი, მანამდეც იყო ამაზე ლაპარაკი, უბრალოდ ისა თანხებთან იყო, საკმაოდ დიდ თანხებთან დაკავშირებული და მე არ ვიცი, ალბათ სავარაუდოდ ვერ მოხერხდა ამ თანხების მოძიება. სახელმწიფოს მხრიდან ეს სახელმწიფომ უნდა გამოყოს ეს თანხა, ხომ? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მარტო ერთი უნივერსიტეტი ამ ხელა თანხას ვერ არ აქვს ფიზიკურად ასეთი თანხა, რომ უნივერსიტეტმა. სახელმწიფოდან რა პასუხი გაქვთ თქვენ ქალბატონო მაია, რა საბობენ განათლების და მეცნიერების სამინისტროში? განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში ამბობენ, რომ იხილავენ ამ საკითხს და ჯერჯერობით საბოლოო პასუხი არ აღგვიჩნდა. როდის მივიღებთ საბოლოო პასუხს, არც ეს ვიცით. არ ვიცით. ეს არის დამოკიდებული თქვენ როგორ ფიქრობთ უფრო ნებაზე თუ რეალურად თანხის არსებობა არ არსებობაზე ბიუჯეტში? არ ვიცი, მე მიჭერს ამაზე პასუხის გაცემა, რაზე არის ეს დამოკიდებული. ჩვენს აქტივობაზეც არის გარკვეულწილად დამოკიდებული და ჩვენ ვცდილობთ ამ მიმართულებით რომ ადიმუშავოთ. დიახ, თქვენით მინდა დავიწყო სტუდიაში დაბრუნების შემდეგ ბატონო გივი, მოკლედ ქალბატონ მაიასთან დასმული კითხვა მინდა გავიმეორო თქვენთანაც. როგორ ფიქრობთ, რეალურად სახელმწიფოს ნება არ არსებობს თუ რეალურად ქვეყანას ბიუჯეტში არ მოეძიება და მოეძებნებათ ახლა იმისთვის, რომ მაიას მნიშვნელოვანი ობიექტი წინ წამოწიოს და აქ არსებული პრობლემები მოაგვაროს? ახო, თქვენ როგორ ფიქრობთ? სახელმწიფოს ნება არსებობს თუ არ არსებობს, ამაზე შემდეგად შემიძლია გაქცეთ პასუხი. განათლების სამინისტროში არ არის, არ კეთდება ისეთი რამ, რაც ჩვენ უკმაყოფილებას იწვევს. ასე იგი, ბევრ რამეზე არ არის, ვერ აქვს გათვისებული ის, თუ ცოტა ხანში რომ არ მიეხედება ობსერვატორიას, ეს საქმე საერთოდ ჩავარდება და შემდეგ გამოსწორება ამ საქმის ეგრე ადვილი აღარ არის. საერთოდ ამაზე ფიქრობ და სახელმწიფოს კიდევ, როდესაც დაანგრიეს ერთი ხელის მოსვლით თითქმის საქართველოს მეცნიერებათა აკადემია. ფიქრობდნენ მაშინ? არ ფიქრობდნენ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ რეალურად ნება არ არსებობს, თორემ ამის მნიშვნელობას ხედავდნენ, შეძლებ სახელმწიფო რომ რეალურად თანხა მოიციოს? ამას გულისხმობთ? ნება ვიტყვი იმასაც, რა ქვია, რომ ნების არარსებობის დეფიციტიც არ არის აქ. არ არსებობს ისეთი კაც ნება, რომ აი უნდათ და გააკეთონ, რომ ასეთი რამე არსებობდეს გააკეთებდნენ. კი ბატონო, თანხა პრობლემა არ იქნებოდა. თანხა პრობლემა არ იქნებოდა. ჩვენ ახლა ძალიან ბევრს შველის ინტერესი, გვინდა თუ არა, ჩვენ ყოველგვარ დაფინანსების გარეშეც ვაკვირდებოდით. ჟურნალები შეიძლება შემოწმდეს, ვერავინ ამაში ვერ შემოგვედავება და სახელმწიფოში წერილები შექონდა, თუმცა არაფერს არ გამოველოდი ჩვენისგან, რომ აი პირადად ჩვენ დაგვაფიქრეს. გასაგებია, თუმცა თქვენ ხელფას აიღებთ თუ არ აიღებთ, ეს არაფერ კავშირში არ არის იმასთან, რომ ამხელა ტელესკოპი არის დღეს. მაგრამ საბედნიეროდ აი ხელს ძალიან გვიწყობს საქართველოს ეროვნული ფონდი. აი ჩვენ ფაქტიურად ჩვენ ჯგუფს 2007 წლიდან დაწყებული ყოველწლიურად ფაქტიურად აქვს ეს ის რა ქვია ფონდში ღებულობის მონაწილეობას გარანტი გვაქვს, მუშაობ და ასე იგი უფრო მეტი ინტერესი გინდათ არ გინდათ გასაგებია რომ ყოველწლიურად ეს გარანტი გვაქვს. ელემენტარულად პრაქტიკული მუშაობის საშუალებას გაძლევს ეს ფონდი, როგორც ეს ფონდი გვაძლევს ჩვენ ასე. კი ბატონო, რეალურად რამდენად მნიშვნელოვანი ამ დარგის განვითარება ზოგადად ქვეყნისთვის? მე წეგან გითხარეს, სწორედ შეფასება რას ნიშნავს ასტრონომია საერთოდ ერისათვის.
ნებისმიერი დარგის განვითარება ძალიან მნიშვნელოვანი. მით უმეტეს იმ დარგებისა, რომელიც იყო განვითარებული და მის შენარჩუნება მაინც უნდა მოახდინოთ. მე მესმის, რომ ეს დარგი არის ძალიან ისეთი, ასე ვთქვათ, პრაქტიკული და გამოყენებითი, რომელიც დღესვე მოგცემს მოგებას. ესეთი დარგი არ არის, მაგრამ ფუნდამენტური მეცნიერებები ესეა. იქ თანხა უნდა ჩაიდოს და გარკვეული პერიოდის მერე არც უნდა ელოდე ექიდან თანხის ამოღებას, მაგრამ ისეთ მომენტში შეიძლება მოგცეს მართლა ისეთი, ასე ვთქვათ, უკუ მოგება, უკუ ქმედება, როდესაც არ მოელი და ეს შეიძლება იყოს ძალიან ძლიერი. ამიტომ ზოგადად ახლა საქართველოში არა მარტო ასტრონომია, მოდი მართალი ვთქვათ და ფიზიკა, საერთოდ საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ყველა მიმართულება ძირითადად უკვე ჩავარდნის პირას არის. ეს ალბათ სათავეს იღებს სკოლებიდან, იმიტომ რომ სკოლებიდან ბავშვები აღარ აბარებენ საბუნებისმეტყველო მეცნიერების ფაკულტეტებს, სპეციალობებს. აღარ არის საინტერესო მათთვის, რატომ? იმიტომ რომ ფიქრობენ, აი სად უნდა დავსაქმდეთ, სად გვექნება ნაკლებად რეალიზებადია ასეთი პროფესიები, ამას გულისხმობთ, ხო? კი, დიახ, რეალურად რეალიზებადია, მაგრამ უბრალოდ ალბათ მათემატიკის, ფიზიკის, ქიმიის, ბიოლოგიის სწავლების დონე სკოლაში, ზოგადად საქართველოში ალბათ ისეთი არ არის, როგორიც უნდა იყოს. დიახ, თუნდაც იგივე ასტრონომია სკოლებში აღარ ისწავლება და 2016 წლის მაგალ 11-16 წლის ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით არჩევიცაგნად არის სკოლებში დარჩენილი და 2085 სკოლიდან, რომელიც ქვეყანაში არსებობს, რამდენშია არჩეული ზუსტად არ ვიცით, იმიტომ რომ სამინისტრომ გითხრა, რომ ამას მოკლება სჭირდება. არ არის კარგი ვითარება ამ თვალსაზრისით ამ უმაღლეს სასწავლებლებში, რა მიმართულებითაც ჩვენი უნივერსიტეტი არის საუკეთესო გამონაკლისი. მოკლედ მინდა გითხრათ, რომ 194 უმაღლესი სასწავლებლიდან მხოლოდ 3-ში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ილიაუსა და სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ასტრონომიის მიმართულებით სასწავლო პროგრამები. მოკლედ უნივერსიტეტში, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მაგისტრატურა და დოქტორანტურა არსებობს ამ მიმართულებით. თუ რა ვითარებაა უფრო ზუსტად სასწავლებელში, ჩვენს მომზადებულ სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ. დღეს ბაკალავრიატში რომ ასტრონომია გვაქვს, ეს გამოწეული არის იმით, რომ აი ჯგუფი რომ მათემატიკოსების რო შემოგრიბ, ესეც კი გაუჭირდა. ასტრონომიის პედაგოგს გივი ქიმერიძეს მათემატიკოსების შეკრება ლექციის ჩასატარებლადაც გაუჭირდა. მას აუდიტორიაში მხოლოდ ერთი სტუდენტი დახვდა. უნდა დაიწყო ლექციები და არაა. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის საბაკალავრო პროგრამებს შორის მათემატიკაა ის ერთ-ერთი ძირითადი სპეციალობა, რომლის დამთავრების შემდეგაც სტუდენტების სწავლას ასტრონომიის მიმართულებით აგრძელებენ. აქ ბაკალავრიატში კი ეს პროგრამა 10 წლის წინ გაუქმდა, თუმცა უნივერსიტეტმა ასტრონომია პრიორიტეტულ დარგად მიიჩნია. ამიტომ სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამები შექმნა და მიმართულებით სტუდენტების დაფინანსებაც გადაწყვიტა. ჩემი მოწოდება არის, რომ ვასწავლო სკოლაში და არიან ჩემი კურსელები, მაგალითად ესა მუშაობენ მაგალითად ბანკებში, არიან მასწავლებლები, რა ვიცი, სხვადასხვა და ზოგი მიმართულებით გაქცელება არ უნდა თქვენს კურსელებს. კი, ბაკალავრიატზე უნდა, თუნდაც მეც მინდა რომ ჩავაბარო. თუ პედაგოგობა გინდა, ასტრონომიის მაგისტრატურა კავშირში დაკავშირშია. მათემატიკა და ასტრონომია არის კავშირში, რადგან გამოთვლებთან არის ისიც დაკავშირებული და თან რადგან უფასო ფაკულტეტად არის ჩვენ უნივერსიტეტში, ის ხარისხის მინიჭების მიზნით ჩავაბარებ კიდეც. უფასოდ მაგისტრის ხარისხის მინიჭების მიზნით დაამთავრა ასტრონომია თიგო ყულჯანიშვილმა, რომელიც ახლა არასამთავრობო ორგანიზაციაში მუშაობს. რატომ დაამთავრა ასტრონომიის ფაკულტეტი? ეს კარგი შანსი იყო დიპლომის ხარისხი ამომაღლებინა, თან მესწავლა ისეთი ის პროფესია, რასაც სამომავლოდ რასაც პერსპექტივა ექნება. პროფესორ მასწავლებლების თქმით, ასტრონომია არაპოპულარული იმიტომაა, რომ ამიმართულებით სამუშაო ადგილები არ არის. ერთადერთი, სადაც შეიძლება დასაქმდე, აბასუმის ობსერვატორია. აქ ინფრასტრუქტურა და ტექნიკა მწყობრიდანაა გამოსული. კვლევარებს კი მინიმალური ხელფასი აქვთ. თუ აბასუმის ასტროფიზიკური ობსერვატორია იქნება იმ დონის, იქნება ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, იქნება სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსებით. დაფინანსების თვალსაზრისით, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ამ დარგს გარკვეულწილად პოპულარულს გახდის ბატონები? რა თქმა უნდა, და რაღაც კაპიკებს ითხოვს ასტრონომიის ფეხზე დაყენება, წამოწევა. აი, 1-2 მილიონი აი პრობლემას გადავწყვეტთ, რასაც ჩვენ მოვდა. ჩვენთან კიდე ამ 1-2 მილიონის ისე განიავება და ისე სადღაც დაკარგვა და გაქრება ხდება სახელმწიფო დონეზე, თითქოს აი გული გწყრება.
სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტში ასტრონომიის მიმართულებაზე ამჟამად 11 მაგისტრანტი და 10 დოქტორანტი სწავლობს, თუმცა მათ საგნის დაუფლება მხოლოდ თეორიულად უხდებათ. ქონდა გადაწყვეტილი ჩვენ საკ უნივერსიტეტში შევექმნა ასტრონომიული ესეთი ლაბორატორია, მაგრამ ქვევით უნივერსიტეტში აქ ის აქვს არის სადაც ჩვენ ვაპირებდით გავიკეთებინა ლაბორატორია და ეს აქვს ასტრონომიული დაკავებული აქვს სამცხე ახალციხის იმასა მუზეუმს. მიუხედავად ასტრონომიის მიმართულებით ზოგადად არსებული მდგომარეობისა, სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტი ამ დარგის პოპულარიზებას ცდილობს. აქ ბოლო 2 წელია ასტროფიზიკის საერთაშორისო კონფერენცია ტარდება და მისი გამართვა სექტემბერშიც იგეგმება. ბატონოზა, ნახეთ რომ უნივერსიტეტმა პრიორიტეტად მიიჩნია ჰქონოდა სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამები. რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? იმიტომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ რაღაცნაირად შევინარჩუნოთ ეს დარგი. ასტრონომია არის ფიზიკის ერთ-ერთი ქვედარგი. ჩვენ გვინდოდა რომ ფიზიკის სპეციალობას გვქონოდა ბაკალავრიატში. იმის გამო რომ ჩვენ არა გვაქვს ახლა დღეს ლაბორატორიები, ამიტომ ამ ბაკალავრიატის გახსნა ვერ მოხერხდა, მაგრამ თუნდაც ასტრონომიის შენარჩუნება ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო. სხვადასხვა მიზეზების გამო, პირველი ეს არის ის, რომ ჯერდი რესურსი არსებობს ამისი. აბასტრონის ობსერვატორიის სიახლოვეს გულისხმობ. პირველ რიგში ადამიანურ რესურსს გულისხმობ მე, ამიტომ სპეციალისტები, რომლებიც მუშაობენ, კვლევარები, რომლებიც მუშაობენ აბასტონის ობსერვატორიაში, ისინი არიან ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებელი პედაგოგები. მეორე თვითონ აბასტონის სიახლოვესაც გულისხმობ და მესამე უბრალოდ ადამიანური ფაქტორია, რომ გვენანება, რომ ეს საერთოდ გაქრეს. ახლა რაც შეეხება გვეგონა საუბრობი და დასაქმებაზე, ხო? ფიზიკის დარგია ასტრონომია. აქედან გამომდინარე სკოლაში მათ შეუძლიათ მუშაობა მასწავლებლად. ეხა ეს მიდოდა მეკითხა, რა შეიძლება რომ დასაქმდეს? ეს არა აბასტრონის ობსერვატორია. ეს არ არის მხოლოდ, რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ აბსტროფიზიკური ობსერვატორია. ეს არის ობსერვატორიაში და ეს მას შეუძლია დასაქმდეს სკოლაში ჩვეულებრივად. გარდა სკოლისა, მოდი ასე ვთქვათ, თუ დოქტორანტურას დაამთავრებ შემდეგ და წარმატებული იქნება, რა თქმა უნდა, არ არის აუცილებელი მაინც და მაინც აბასტუმაში დასაქმნეს, მას შეუძლია კარგი უცხოენის ცოდნის შემთხვევაში და წავიდეს სხვაგანაც იმუშაოს. ზოგადად ჩვენთან ეს დარგი ასტრონომი ჯერ თავიდან დავიწყებ, როდესაც ჩამოყალიბდა ჩვენთან უნივერსიტეტში ფიზიკა, მათემატიკა, ასტრონომიის ფაკულტეტი იყო ასე წლების განმავლობაში ასე არსებობდა. ორი სპეციალობა იყო, ეს იყო მათემატიკის და ასტრონომიის სპეციალობა. სულ არ ვიცი რამდენი გამოშვება იყო, ალბათ ერთი 5-6 გამოშვება იყო ამ ფაკულტეტისა. შემდეგ დაიშალა, შემდეგ მათემატიკის სპეციალობა შევინარჩუნეთ. ასტრონომია როგორც ბაკალავრიატი, ჩვენ მხოლოდ ბაკალავრიატი ქონდა და ასტრონომია როგორც ერთ-ერთი ქვედარგი, როგორც ბაკალავრიატში, როგორც სპეციალობა ვერ გვექნებოდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევქმნით მაგისტრატურის დონე და ასევე ახლა სადოქტორო დონე. ნახოთ, ჩვენ ვცდილობთ და გვინდა რომ როგორღაც ჩვენი წილი შევიტაროთ ამ საქმეში გადარჩენის საქმეში. აი, როგორ ფიქრობთ, რას შეცვლის უნივერსიტეტის ჩადებული წილი, რაც ბატონმა რეზომ თქვა ამ დარგის გადარჩენისა და პოპულარიზებისთვის? თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ბატონო გივი, წლებია თქვენ ამ სფეროში ხართ. იცით, როგორც ობსერვატორიის ყოველი დღე, ასევე უნივერსიტეტში ყოველი დღე ამ მიმართულებით. ეს კარგად აქვს ეს საქმე გათვისებული და იცის რომ საჭირო არის. აი ბატონ, ეხლა ვიტყვი მე იმას, რა ქვია, მერა ბერიცეს, რა ქვია, ძალიან კარგად და თვითონ დაარსებისა ყოველთვის რაღაც გვაძლევდა უპირატესობას რამხრივ, რომ ეს ასტრონომია განვითარებულიყო ყველაფრით, რა ქვია, და ბატონ მერაბი ამაზე დიდად ზრუნავდა. ეხლა აქ
დიდი ყურადღება ექცევა იმასაც, რომ გარკვეული ის ჰქონდა, რა ქვია, ბატონ ევგენისთანაც. Სწორედ რომ იყო ეს ობსერვატორია, ესეც განაპირობებდა, რომ დაინტერესებული იყო და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა. გამართლებს, როგორ ფიქრობთ თქვენ, აი უნივერსიტეტის ამგვარი თავდადება ამ მიმართულებით, ბატონო გივი? როგორ სხვა რამ უნდა გამართლოს? თუ ჩვენ ხელს ჩამოყრეთ, განამითი მოხდება გამართლება, კიდე უარესი მოხდება. ეს ჩვენი არის გაბრძოლება ყველანაირად, რომ ეს განმოვითაროთ ჩვენ ეს დარგი და ეხლა დღეს თუ არ იმაშობა ეს უნივერსიტეტი ამას ახალციხის, ხვა და ზეგისთვის ფიქრობთ, რომ უკეთესი საშუალებას გამოძებნის და რომ ეს უფრო დაკავებული იყვნენ ობსერვატორიის თანამშრომლები. ამის ის იყო სწორედ აი რომ ისინი ხდება კონფერენციები ტარდება ამ თემას კი მივუბრუნდებით, ამ თემას ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, სწორედ ჩვენი უნივერსიტეტის ინიციატივით მოხდა ეს საკითხი. რომ პოპულარიზება მოეხდინა ამ დარგში. ახალციხის უნივერსიტეტის ინიციატივით ბატონი ხომბაბოფ ისევ კი ბატონი მერაბი იყო ამის ინიციატორი, ძალიან ძალიან დაინტერესებული იყო ამ საკითხით და ეს საქმე ჯერჯერობით ასე თქვა ამართლებს, რომ ეს კონფერენციები არ გვეგონა თუჩა, მაგრამ ჩატარდა. ეხლა როგორც ბატონმა გიორგიმ განაცხადა, ჩვენთან სიუჟეტში უბრალოდ ეს ნაწილი აღარ გამოჩნდა, მან თქვა, რომ ინტერესი ყოველწლიურად იზრდება ამ კონფერენციისადმი და ის უფრო მეტ მომხსენებლებს ელოდება სექტემბერში. კი ბატონო, ბატონო როზო, რამ როდის შეიძლება ჰქონდეს ლაბორატორია ამ უნივერსიტეტში? იმიტომ რომ როგორც ბატონმა გიმიმ გითხრა, აქ ამ ჩვენ ვიცით, რომ აქ მუზეუმის ექსპონატები ინახება ლებია. მარტო ოთახის პრობლემა არ არის, არ არის. ფინანსების პრობლემა ლაბორატორიაში შეძენა ჭირდება. და ამიტომ უნივერსიტეტს არ აქვს ამის თანხები, რომ ეს შეიძლება. ეს დისთანხებთანაა დაკავშირებული ბატონო. უნივერსიტეტს ის თანხებიც არ აქვს, რომ შეიძლება ძალიან დიდ თანხებთან არ არის დაკავშირებული, როგორც მაგალითად ასტროფიზიკური ობსერვატორიის აღდგენა. მაგრამ მაინც არის გარკვეულ თანხებთან დაკავშირებული და ჩვენი უნივერსიტეტს ჯერჯერობით არ აქვს ამის თანხები. ну, ცდილობთ ამ თანხების მოძიება სხვადასხვა ფონდებში, რამდენად გამოგვივნახოთ, ჯერჯერობით ეს დღეს არ დაიწყო თანხების მოძიებაზე ფიქრი, რა თქმა უნდა, ამას უკვე წლებია ჩვენ სხვადასხვა ფონდებში ვაგზავნით ჩვენს პროექტებს, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი ჩანს. მისეზი ისევ ის ხომ არ არის, რომ ზოგადად დარგის მიმართ არის ზოგადად ასეთი დამოკიდებულება, ზოგადად ფონს რომ შეხედოთ. არა მარტო ესეთ რა არის, უბრალოდ სხვადასხვა ფონდები უფრო აფინანსებენ უკვე არსებულ ლაბორატორიებში არსებულ იმაში, ასე ვთქვათ, არსებულის განვითარებას და ხო აი ახალის დაფუძნებას, ახალი რაღაცის ღებას ნაკლებად აფინანსებენ, ეს ნუ პრობლემაა. გარდა ამისა, მე მინდა გითხრათ, რომ აი ახსენა ბატონმა გივიმა ეს კონფერენციები, ეს უკვე ორი კონფერენცია ჩატარდა, გამოიცა შესაბამისად კრებულები 15-ში და 16-ში. დიახ, 15-ში და 16-ში ჩატარდა. პირველად, როდესაც ჩატარდა, ძალიან დიდი ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნები ისმებოდა, შევძლებთ კი ამის გაკეთებას, მაგრამ ჩატარდა. 16-ში უფრო მეტი მონაწილე იყო, ვიდრე 2015-ში. დიახ. შემდეგ კონფერენციაზე გაცილებით მეტი მონაწილე იყო. ეს მართლა საერთაშორისო კონფერენცია იყო, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყნებიდან იყო ჩამოსული მოხსენებლები. რა თქმა უნდა, და მე ძალიან გამეხარდა, როდესაც აი ვისმენდი მათ მოხსენებებს და მათ მოხსენებებში ძალიან ბევრ მონაცემებს ისინი იშველებდნენ სწორედ აბასტონის ობსერვატორიის მაგალითები მოხდათ აბასტონის ობსერვატორიის კვლევიდან. დიახ, კვლევით. მას ბევრი ნაშრომი ამ კვლევებს ეყრდნობოდა და მათ ატარებდა და ასე შემდეგ. ეს აი როდესაც ეს ერთი ორი შემთხვევა არ იყო, ძალიან ბევრი იყო ასეთ შემთხვევა და მე მაშინ ნამდვილად ამ კონფერენციაზე რო ვიჯექი, მე არ ვიყავ მოხსენებელი, მე ვიყავ უბრალოდ სმენელი და ძალიან სიამაყით მევსებოდა გული, რომ ჩვენთან ჩატარებული კვლევები იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ისინი ამ კვლევებს ეყრდნობოდნენ და ისინი ამ კვლევებს ენდობოდნენ. უფრო მეტად რომ ვიანაღოთ ბატონო გივი, მოკლედ უკაცრავად ობსერვატორიაში ჩანაწარმოები კვლევებით, უფრო მეტმა მეცნიერმა რომ გააჟღეროს საქართველოსში აბასტონის ობსერვატორიის სახელი, როგორ ფიქრობთ, კიდევ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ მიმართულებით? როგორ შეგვიძლია რომ თუნდაც სახელმწიფო უფრო მეტად დავაინტერესოთ და მათთვის უფრო მეტად ღირებული გავხდოთ ის, რაც ისე ღირებულია? ბატონო გივი, თქო როგორ ფიქრობთ და ბოლო კითხვა უნდა დავსვა შემდეგ ბატონ რეზესთან, თორემ ჩვენი გადაცემა
აქ თავდადებული შრომა საჭირო. Unda qovltvis pikrobdet rom es sakme gamova tsinasar shven ar unda kondes uproseb uprostaoba sar unda kondes ar unda gaguichides imis shegrzneba ro am sakmindan arape gamova pirikit gamova ramkhrib ro kartveli khalgazoba dainteresebuli ari dainteresebuli ari astronomit ამ პატარა ბავშვებს როცა მეკითხებით ხოლმე ძალიან ძალიან დიახ, მაგრამ უნივერსიტეტი ცდილობს რომ ფინანსურად შეუწყოს ხელი და მაგისტრატურაში მოიწიოს. უნივერსიტეტი ცდილობს რომ დავუშვათ კონფერენციები ჩაატაროს, მაგრამ მარ მხოლოდ უნივერსიტეტის მცდელობა ვერ ვყოფნის ყველაფერში და ამაზე თუნდაც ქალბატონი მაიათვდოეთ საუბრობ ჩვენთან. ჩვენ ვხედავთ რომ აქ უფრო მეტი, უფრო დიდი, მოდი ესე ვთქვათ, უფრო მეტად არის მოკლედ მობილიზება საჭირო. ხედავთ რომ სახელმწიფო უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ამის შესახებ. იმისთვის რომ ეს მოკლედ ეს ნება გავაღვიძოთ მასში, ვისაც მისი პრეროგატივაც არის. ამისთვის რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ? ამისთვის რა თქმა უნდა წარმოდგენა ჩვენ გვაქვს ის რომ თვითონ ჩვენი შრომები უნდა ჩანდეს ვიღაცა ნენელობით, არ ვიცი ახლა ეს პარლამენტში იქნება თუ მთავრობაში იქნება, იმ თვითონ პიროვნებებმა უნდა ჩაიხედონ და ვიღაცა უნდა განათლების სამინისტროდან უნდა წარმოადგენენი მონაწილეობდეს, მოვიდეს, შეამოწმოს. აი შეამოწმონი ის, როგორ სანამ სწავლას დავიწყებით ახლა ჩვენ თებერვალში, მანამდე ახალგაზრდების ის ჩატარდა ერთ-ერთ კვირას საღამოს, შეიკრიბნენ ახალციხიდან ახალგაზრდები იყვნენ მოსულები თბილისიდან, ჩამოსული იყო ის რა ქვია ასტრონომიული ის იყო რა ქვია დაინტერესებული პიროვნება რო იყო და კარგად ახალგაზრდები მოგროვდნენ და ეს ჩვენ ვიქნის იმის შტაბიმას რომ აი ახალგაზრდებში ეს საქმე არ ჩამკვდარა და მუდამ არის ეს ახალგაზრდებშიც არსებობს ინტერესი არსებობს და ჩვენც რა თქმა უნდა ყოველთვის უნდა კონდეს იმის ის რა ქვია არ უნდა შევდრკეთ გაჭირვებები კიდე საქართველოს ამდენი გაჭირება უნახავს და რა ვიცი ახლა არ მინდა პოლიტიკურში და თავი დაუღწევია და დღესაც ჩვენ უნდა არ უნდა გვეზარებოდეს რომ აი რომ გავიმუშავოთ და ჩვენი საქმე გავაკეთოთ ამ მიმართულებით ბატონო ახალგაზრდების ინტერესი ახსენა, მაგივიმდა, საინტერესოა მიმდინარე წელს რამდენ ადგილზე გამოცხადდება ასტრონომიის მიმართულებით მოკლედ მიღება და რა მოლოდინი გაქვთ მოკლედ რამდენად იქნება ახალგაზრდების მხრიდან? ჩვენ დაგეგმილი გვაქვს რომ გამოვაცხადოთ 10 ადგილზე მიღება მაგისტრატურის პროგრამაზე. ხოლო რაც შეეხება მოლოდინს, ну, ყოველთვის იყო ხოლმე ინტერესი მოდიოდა ხალხი და ну, ყოველ შემთხვევაში შეიძლება 10 ადგილი არ შეივსოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საკმაოდ რაოდენობით იმედი გვაქვს რომ მოვა. იქნება. რაც შეეხება სადოქტორო, რომ არ გქონდეს ამის იმედი 10 ადგილს არ გამოაცხადებთ. სადოქტოროს რაც შეეხება აქ რამდენზე შეიძლება სადოქტოროზე ალბათ მომავალ წელს, ნუ წელს ალბათ დიახ, მიმდინარე წელს ვსაუბრობ. მიმდინარე წელს ალბათ 2-3 ადგილი ჩვენ მეც არ გამოვაცხადებთ, იმიტომ რომ სადოქტორო პროგრამაზე ხა? სადოქტორო პროგრამაზე. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ, ძალიან ბევრ სტუდენტს გისურვებთ ამ მიმართულებით უნივერსიტეტში, ასევე ძალიან ბევრ მომხსენებელს დაგეგმილ კონფერენციაზე, რომელიც საერთაშორისო მასშტაბის იქნება. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს გადაცემაში საუბრობდა ობსერვატორიის თანამშრომელი და სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის პედაგოგი გივი ქიმერიძე და ასევე ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი ამავე უნივერსიტეტში რეზო ზედგინიძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ჩვენს დასმულ შეკითხვებს პასუხობდით, როგორც მოვისმინეთ, ჩვენი სტუმრებიც თანხმდებიან იმაზე, რომ საბოლოოდ სახელმწიფოს ნება არის საჭირო იმისთვის, რომ აბასუმის ასტროფიზიკურ ობსერვატორიას პრობლემები მოუგვარდეს. ჩვენც იმედს ვიტოვებთ, რომ ამ მიმართულებით გააქტიურდება განათლების და მეცნიერების სამინისტრო. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ, რომ გვიყურეთ და გმადლობთ, რომ გვისმენთ. ნახვამდის. Thank you.